ხაზა, გთხოვთ დაიკავოთ თქვენი კუთვნილი ადგილი. პირველ რიგში მადლობას მოგახსენებთ მობრძანებისთვის. წინა გამოსვლის მიმართ დასმული კითხვებიდან გამომდინარე ცოტა გაგვიხანგრძლივდა სხდომა და თქვენ მოგიწიათ ლოდინი, რისთვისაც მინდა ბოდიში მოგიხადოთ და ასევე მომდევნო გამომსვლელი, ვინც არის, მასაც ალბათ მოუწევს უფრო მეტხანს ლოდინი და სამდივნო მინდა რომ ის ამის შესახებ გენერალი ყურაშვილი თუ კი მობრძანებულია გააფრთხილოს. ბატონო ზაზა, პროცედურა ასეთია, დავიცავ ამ წესს. მე ვალდებული ვარ თქვენ კომისიის სახელით გაგაფრთხილოთ, რომ სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დადგენილი ცრუ განზრახ-ცრუ ჩვენების ახსნა განმარტების მოცემაზე ჩვენი კომისიის წინაშე. ასევე არ გაქვთ უფლება და თუ ამ უფლებას საკუთარ თავს მიცემთ, აქაც სისხლის სამართლის პასუხისმგებლობა დადგენილი, რომ არ გასცეთ კითხვებს პასუხი, ან თავი არიდოთ კითხვებზე პასუხს. მე რომ ეს თქვენ აგიხსენით და თქვენ რომ ეს დარწმუნებული ვარ გათვითცნობიერებული გაქვთ, გთხოვთ დოკუმენტზე დასვათ თქვენი ხელმოწერა და შევუდგეთ საქმეს. ბატონო ზაზა, თქვენ გახსოვთ და ჩვენ ვიცით, რომ ამ შენობაში თქვენ აგვისტოს ომთან დაკავშირებით უკვე მოგიწიათ ერთხელ მობრძანება. ეს იყო, როდესაც ნაციონალური მოძრაობის პარლამენტის მიერ შეიქმნა დროებითი კომისია და მას ხელმძღვანელობდა ბატონი პაატა დავითაია და მაშინ თქვენ აქ მაგვსმეთ თქვენი გამოკითხვის ოქმი. მოგიწიათ კითხვებზე პასუხის გაცემა. მაგრამ გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ ის კომისია არ იყო საგამოძიებო კომისია და თუ რატომ არ იყო ამაზე ახსნა განმარტება მოცემული აქვს გუშინ ბატონ პაატა დავითაიას. ჩვენი კომისია არის სწორედ რომ საგამოძიებო კომისია. ამიტომ ჩვენი მუშაობა არ იქნება როგორც აქ ხედავთ ოქმში, რომ მოდიში ყველა წევრი ერთდროულად სვამდა კითხვებს, თქვენ აგროვებდით კითხვებს და მერე უნდა ვაღიარო, რომ პასუხები იყო არასრულყოფილი არა თქვენს გამო, ან თქვენი ბრალით, იმიტომ რომ კითხვები გროვდებოდა და შემდეგ პასუხების გაცემა იყო მკაფიოდ გართულებული. ჩვენ ასე ვიმუშაოთ, რომ თქვენ პირველ რიგში თქვენი კარიერის შესახებ მოგვახსენეთ, განათლების შესახებ და რომ წარმოუდგინოთ თქვენი თავის საზოგადოებას, განათლება, კარიერა და ამჟამად რა საქმიანობთ, ჩვენ ამ ქვეყანაში ცხოვრობთ, პოლიტიკაში ჩართული პირები ვართ, ჩვენთვის ცნობილია, ხშირად გისმინეთ ხოლმე ბოლო დროს ეთერში და რომ პოლიტიკაშიც ხართ ჩართული, ამიტომ კარიერაში მხოლოდ სამხედროს არ გულისხმობ, პოლიტიკურ კარიერასაც გულისხმობ. ამის შემდეგ თქვენ თუნებას მოგცემთ, ჩვენ კითხვებს დავსვამთ, მაგრამ სათითაოდ კითხვები არ შეგროვდება. იქნება შევეცდებით ყველანი მკაფიო კითხვები და გთხოვთ მკაფიო პასუხებს. კითხვებზე პასუხის გაცემისას თქვენ შეძლებთ უკვე ის ინფორმაციები თხრობის რეჟიმში მოგვაწოდოთ, რასაც თქვენ ჩათვლით საჭიროდ, რომ უკვე მოგვაწოდოთ. არ არის გამორიცხული თქვენ გაგიჩნდეთ სურვილი, რომ როგორც წინა კომისიის აქ მაქვს ოქმი, შემთხვევაში არაერთხელ გითქვამთ თქვენს პასუხებში, რომ დახურულ სხდომაზე მოგახსენებთ. ჩვენი მიდგომაა, რომ ძირითადი ნაწილი, აი პროცენტულად რომ დავყოთ, 99% თქვენი პასუხების იქნება საჯარო და თუ დაგვისაბუთებთ, რატომ უნდა იყოს სხდომის რომელიმე ნაწილი რამდენიმე წუთი დახურული, მხოლოდ
დასაბუთების შემთხვევაში ვიმსჯელებთ ამ საკითხზე. ამიტომ მოვემზადოთ იმისთვის, რომ ჩვენი კითხვა-პასუხი იქნება საზოგადოებისთვის ლაივში ხელმისაწვდომი. გთხოვთ შესაბამისად განათლებისა და პროფესიული კარიერის შესახებ ცნობებს და შემდეგ გადავალთ კითხვა-პასუხზე თქვენი ნებართვით. მოგესალმებით, ისმის ხო? მოგეთ. საზა ზურაბის ზეგოგავა, დაბადებული 1971 წელს 14 ივლისს, ხონის რაიონის სოფელი გოჩაჯიხაიში. განათლება უმაღლესი ტექნიკური უნივერსიტეტი 1999-94 წლები. პროფესია სამოქალაქო ტრანსპორტის ინჟინერი. ამ პროფესიით არ მიმუშავია, იმიტომ რომ 94 წლიდან უკვე როგორც კი დავამთავრე უნივერსიტეტი, უშიშროების სამსახურის ერთ-ერთი დანაყოფი აცხადებდა რეკრუტირებას, დანაყოფი ომეგა, მოხდი ამ დანაყოფში და მოყოლებული 1995 წლიდან 2003 წლამდე მსახურობ ანტიტერორისტული დანიშნულების დანაყოფებში. შემდეგ უკვე 2001 წელს კონტრტერორისტული დანაყოფში. მე მგონია რომ არც ერთი დანაყოფის დასახელება შეიძლება ეს იყო დანაყოფი ომეგა, მეორე დანაყოფი დღესაც ასე თქვათ. მოქმედი დანაყოფია და არ იქნება რელევანტური რომ ეს დანაყოფი დავასახელო. შემდეგ როგორც იყო თქვენი თხოვნა რომ 99% იყოს ღია და რაღაც დახურული, თუ რაღაც მივადგებით იმ საკითხებს, სადაც შეიძლება რაიმე სამხედრო საიდუმლოება ან კონკრეტული რაღაც საკითხები იყოს, კი ბატონო, თქვენთან ერთად განვიხილოთ და მე მივიღოთ გადაწყვეტილება, უნდა დავხუროთ თუ არ დავხუროთ. 2004 წლიდან უკვე ვაგრძელებ საქმიანობას თავდაცვის სამინისტროში, კერძოდ ეს არის მაშინ ესე ერქვა კოჯრის ბედანიშვილების ბრიგადა. ბრიგადაში ვიყავი დაახლოებით წელიწადზე მეტი. შემდეგ უკვე გადავდგი, ერთი მომენტი გამორჩა, უშიშროების სამსახურიდან იყო 6 თვიანი მონაკვეთი, ეს არის 2004 წლის ზაფხულიდან ზუსტად ბოლომდე, როდესაც შინაგან საქმეთა სამინისტროს სპეცდანაყოფის, გულუას სახელობის სპეცდანაყოფის მეთაური ვიყავი. შემდეგ მოხდა სტრუქტურული გაერთიანება გულუას სპეცდანაყოფის და ეს დანაყოფი, ასე ვთქვათ, შევიდა კოჯრის სპეცდანიშვილების ბრიგადაში, გადავიდა თავდაცვის სისტემაში და უკვე ვარ კოჯრის სპეცდანიშვილების ბრიგადის მეთაური 2006 წლის აგვისტოში, არ ვცდები, მე მგონი აგვისტოში უკვე გენშტაბის უფროსის მოადგილედ ვინიშნები და უკვე 2006 წლის ნოემბერში გენშტაბის უფროსად. შემდეგ 1 წლის მერე 2007 წელში სტრუქტურული რეორგანიზაცია ხდება და ეს ის პერიოდია, როდესაც გენერალური შტაბიდან გადავდივართ გაერთიანებულ შტაბზე. ხდები გაერთიანებული შტაბის უფროსი და 2008 წლის ნოემბრამდე ვიყავი გაერთიანებული შტაბის უფროსი. ამის შემდეგ 4 წლის განმავლობაში 2008-2012 წლის 4 ივლისამდე ვარ საქართველოს სასაზღვრო პოლიციის უფროსი, ამავდროულად შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილე. და აქედან განთავისუფლების შემდეგ 2012 წლის 22 ნოემბრამდე, 21 ნოემბერი ზუსტად არ მახსოვს, პრემიერ-მინისტრის სპეციალური მრჩეველი. ეს არის ის, ასე ვთქვათ, საჯარო თანამდებობები, რაც კი მეკავა. ახლა რაც შეეხება ამის შემდეგ პრაქტიკულად მე არ მიმსახურია საჯარო სამსახურში 2012 წლის ნოემბრიდან 2023 წლის მარტამდე, 31 მარტამდე ვიყავი ჩემი კომერციული საქმიანობის დაკავებული. 2023 წლის მარტში გავწევრიანდი ერთიან ნაციონალურ მოძრაობაში და ერთიან ნაციონალურ მოძრაობა დავტოვე
2025 წლის 18 თებერვალს. ეს არის რაც საჯარო სამსახურს და ამ პოლიტიკის ნაწილს შეეხება. ამ წუთში თქვენ წინაშე წარმოდგენილია უპარტიო ადამიანი. მადლობა ბატონო ზაზა. ესე იგი რომ მივდიოთ თქვენს კარიერას თუ სწორად გავიგე, ესე იგი თქვენ ნიშნულოვანი გამოცდილება გაქვთ უშიშროების სტრუქტურებში მუშაობის, ასევე სპეცდანიშნულების სამხედრო ხაზით. სამხედრო, კი ბატონო, ომეგა ახსენეთ. უშიშროების დანაყოფები არის სამხედრო სტრუქტურული დანაყოფები. კი ბატონო, და შემდეგ მუშაობდით თავდაცვაში და შემდეგ იყავით შინაგანსაკუთრებაში. თუ გაცნობთ, პირველი შემთხვევაა საქართველოში, როდესაც გენშტაბის უფროსი ხდება სპეცდანიშნულების იერარქიიდან წარმომადგენელი. ეს საერთოდ ყველა ქვეყნის მიმართებაში იშვიათობაა. ბევრი ქვეყანა არ არის, ასე ვთქვათ, დედამიწაზე სამყაროში, რომელსაც აი მიმართულებით ყავს გენშტაბი. საკმაოდ იშვიათია. ესე იგი, დიდხანს ვაპირებდი საუბარს, რომ მე თქვენეს გეპასუხათ და სანამ კითხვა დავსვი, უკვე მითხარით. ესე იგი, იშვიათობასთან მქონდა საქმე, რომ არაკლასიკური მე მაპატიეთ არასამხედრო ტერმინებით საუბარი, მაგრამ თქვენ მიხვდებით, რასაც ვამბობ, არაკლასიკური სამხედრო გამოცდილების პირი სოფლიოსშიც კი იშვიათია, რომ იყავებს ასეთ მაღალ სამხედრო თანამდებობას. ამაზე ვთანხმდებით. ეხლა მეორე, თქვენ რაც ბრძანეთ, იქიდან ირკვევა, რომ და გთხოვთ შემისწოროთ ან დამიდასტუროთ, რომ თქვენ გენშტაბის გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელობიდან გადადიხართ შინაგან საქმეთა მინისტრის მოადგილედ? დიახ, სასაზღვრო პოლიციის მინისტრი. ამ დროს ვანო მერაბიშვილი. და შემდეგ უკვე პრემიერ-მინისტრის მრჩეველი ხდებით. ამ დროს ვინ არის პრემიერ-მინისტრი? ვანო მერაბიშვილი. დიდი მადლობა. კარგი. თუ ეს კარიერის შესახებ ამოვწურეთ, ამ კონკრეტულ კითხვაზე გნებავთ გამეცით პასუხი, რასაც ახლა ვიკითხავ, გნებავთ არა, იმიტომ რომ 2012 წლამდე პერიოდია ჩვენი მანდატი, მაგრამ ნაციონალური მოძრაობა რატომ დატოვეთ, თუმცა შეგიძლიათ არ მიპასუხოთ, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვენი მანდატი. როგორც პოლიტიკოსთან ვსვამ კითხვას. არა, უკვე ყოფილ პოლიტიკოსთან შეგიძლიათ დასვათ კითხვა. ვერ მიცემდი ჩემ თავისუფლებას, რომ აქ მჯდარი იყო ადამიანი, რომელსაც ებასუხა 2008 წლის გამოწვევებზე. არაერთხელ პირად საუბარშიც გამიჟღერებია მე და ყველგან ვამბობ, ერთადერთი ვალდებულება, რაც დამრჩა, ეს არის იმ საფლავებთან ვალდებულება. აქ ვერ მიცემდი ჩემ თავისუფლება, მჯდარი იყო ადამიანი, რომელიც იქნებოდა სუბიექტური. ანუ პოლიტიკურ რაღაც კალაპოტში მოქცეული. ამიტომ მივიღე მე ეს გადაწყვეტილება, სრულიად თავისუფალი ვარ მე ამ კუთხით. სამხრებით, ამიტომაც მოვედი აქ, რომ მე ვისაუბრო იმ თემებზე ღიად თავისუფლად, რაც ეხება სამხედროებს და იმ ღირსებას, რაც საჭიროა, რასაც ვთვლი ვალდებულება, სანამ ცოცხალი ვიქნები, მნიშვნელობა არ აქვს ამას, თქვენ იცით ალბათ, რომ არ არსებობს ფორმატი, რომელშიც ეს საკითხი განიხილება და გენერალი გოგავა ამას თავს არ იდევს. გამორიცხულია, ეს ასე არ მოხდება და ამისი შემაფერხებელი ფაქტორი სწორედ იქნებოდა ისო თქვენ დღეს აქ კი ბატონო გეხილათ პოლიტიკოსი გოგავა. მაშინ ასე გეტყვით ბატონო გენერალო, ესე იგი თქვენ ნაციონალური მოძრაობა დატოვეთ მას მერე, რაც შეიტყვეთ რომ ეს კომისია შეიქმნა და იფიქრეთ რომ შესაძლოა ამ კომისიას მოეწვიეთ ამ შენობაში, როგორც დღეს ეს მოხდა? დიახ. კი ბატონო. ბატონო ზაზა, მოდით გადავიდეთ კითხვა-პასუხის რეჟიმზე. თუ წევრები უფლებას მომცემენ, დაგისვამთ კითხვებს თავდაპირველად მე და შემდეგ ყველა წევრს ექნება დარწმუნებული ვარ ბევრი შეკითხვა. თქვენ 2007 წლიდან როგორც ბრძანეთ, უკვე გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელი ხართ და ეს რომელი თვეა? ეს არის ნოემბერი. არა,
2007 წლის აგვისტოა, რომ გაერთიანებული შტაბების სტრუქტურა დამტკიცდა. შეიძლება იყოს 19-21 აგვისტო, რიცხვები ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ სადაც ეგ შუალედი. ამ დროს თავდაცვის მინისტრი არის ბატონი დავით კეზერაშვილი უკვე. ხოლო შინაგან საქმეთა მინისტრი არის კვლავ ვანო მერაბიშვილი. თქვენ ამ ორ პირს რომელს როგორი ხარისხით და კარგად იცნობდით? შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან კარგად ორივეს. რომელს უფრო მეტად? უფრო ხანძლივად ივანე მერაბიშვილი. ვანო მერაბიშვილი. უფრო უშიშროების სამსახურიდან მოყვებოდა ეს ურთიერთობა. მეტ სიახლოვეს მაინც ადამიანურად და პროფესიულად მასთან გრძნობდით. ამას ესე ვერ დავარქმევთ, მეტ სიახლოვეს. მაგრამ უფრო კარგად იცნობდით. უფრო ხანგრძლივი განმავლობაში ვიცნობდი, რომ ნათელი მოვფინოთ. კი ბატონო. მე როცა დავინიშნე გენშტაბის უფროსად, მეორე დღეს დაინიშნა დავით კეზერაშვილი თავდაცვის მინისტრად. აი, აქ ესეთი ამბავი. ანუ მე უკვე ერთი დღის დანიშნული ვიყავი. თქვენ მანამდე დაინიშნა. მანამდე დავინიშნა, მეორე დღეს დაინიშნა კეზერაშვილი თავდაცვის მინისტრად. შესაბამისად, შეგვიძლია თუ არა ჩვენ ვივარაუდოთ თქვენი ამ ნათქვამის შედეგად, რომ თქვენი ამ მაღალ სამხედრო პოზიციაზე დანიშნა, რომელსაც, რა თქმა უნდა, მიეკუთვნება პრეზიდენტს მიხეილ სააკაშვილს, უფრო მეტი წვლილი შეტანილი ქონდა ბატონ ვანო მერაბიშვილს, ვიდრე ბატონ კეზერაშვილს, რომელიც ამ დროს საერთოდ ჯერ არ იყო მინისტრი და ფინანსთა მინისტრი იყო ამ დროს ალბათ, ხო? საფინანსო პოლიციის უფროსი. საფინანსო პოლიციის უფროსი, კი ბატონო. საფინანსო პოლიციის უფროსი, ესეც უპრეცედენტოა თქვენი შემთხვევის არ იყოს, რომ ინიშნება თავდაცვის მინისტრად, მაგრამ ადამიანს უნარი როცა აქვს და პროფესიონალიზმი არც ეს არ არის მიუღებელი და მოგეხსენებათ, რომ პოლიტიკური თანამდებობები იყო ესენი და კი ბატონო. საჭირო რომ იქ თავდაცვის მინისტრი პროფესიონალი ყოფილიყო თავდაცვის საკითხებში. კი ბატონო. მოწყობა ესეთი იყო ქვეყნის, მე მგონი. კი, დღესაც მინისტრი არ არის აუცილებელი, რომ იყოს იმ დარგის სპეციალისტი. გეთახება ივანე მერაბიშვილის წვლილის, იმიტომ რომ მას დიდი ხნით ვიცნობდი ამ საქმეში. მაშინ იქნებ გაგვიმხილოთ, ვინ და რამ შეიტანა წვლილი იმაში, რომ უმაღლესმა მთავარსარდალმა 2007 წლის აგვისტოში, ეს მნიშვნელოვანი პერიოდია, ერთი წლით ადრე, აგვისტოს ომამდე, სწორედ თქვენზე გააკეთა არჩევანი. არა, 2 წლით ადრე გააკეთა ეს არჩევანი. უბრალოდ სტრუქტურულად შეიცვალა. გენშტაბის უფროსად დავინიშნე 2006 წელს ნოემბერში. შემდეგ სტრუქტურა შეიცვალა. გაერთიანებულ შტაბზე გადავიდა. მისევ მე გავხდი გაერთიანებული შტაბის უფროსი, ამიტომ სრულად 2 წელი გავატარე ამ თანამდებობაზე. კი, მაგრამ ის არ იყო ვალდებული, რომ გაერთიანებულის უფროსადაც თქვენ დაენიშნეთ. რა თქმა უნდა. ნუ ალბათ გამომდინარე თუ როგორ უძლებოდით საქმეს და როგორ მიდიოდა შეიარაღებული ძალების წინსვლა, აქედან გამომდინარე ალბათ. კარგი. მოდით ასეთ კითხვას დაგისვამთ. 2006 წლიდან, როცა თქვენ უკვე ხართ შტაბში, ხელმძღვანელის პოზიციაზე, ხომ არ იყო რაიმე ისეთი ხომ არ ხდებოდა, რაც თქვენ ადამიანს, რომლის იმედიც ჩემნაირ სამოქალაქო პირებს უნდა ჰქონდეთ, გაფიქრებინებდათ, რომ შავი ღრუბელი იკრიბება საქართველოს ბედის თავზე. თუ შეიძლება რომ შავი ღრუბელი რა არის კონკრეტულად რომ გავშიფროთ. შავი ღრუბელი ამ ქვეყნის თავზე რამოდენიმე ათეული საუკუნეა. ასე რომ შავი ღრუბელი მრავალნაირი შეიძლება იყოს და რასაც თქვენ ჩათვლით, რომ თქვენთვის არის შავი ღრუბელი, ისე მიპასუხეთ. ნუ თუ მოდი ასე თქვა, დაუბრუნდეთ საკითხს და ღიად მინდა მე ამას უპასუხო. ის საკითხი რაც აქ იხილება, ეს არის 2008 მათ შორის 2008 წლის ომის საკითხი, რუსეთ-საქართველოს ომის საკითხი, ხო? ის რომ რაიმე ასე თქვათ 100%-იანი მაჩვენებლები მოასწავებდა ამ ყველაფერს, არა, მაგრამ ძალიან ბევრი პროვოკაცია რუსეთის ეგრეთ წოდებული სამშვიდობოებისგან უფრო სამაჩაბლოს მიმართულებით, ვიდრე აფხაზეთის მიმართულებით. ამიტომ, მაგრამ აქვე მინდა და თავიდან მინდა ამაზე შევთანხმდე, რა ვიცი, ჩემი ეს არის რომ მინდა ყველა მიცოდეს და 2008 წლის კომისიაზეც იგივე სენიმაქს სტენოგრამა გექნებათ ალბათ და შეგიძლიათ გადაამოწმოთ
თუ რაიმე აცდენა იქნება, იქ რასაც ვამბობ ნებისმიერ რამეზე პასუხისგებელი ვარ. ის რომ რაიმე მოასწავებდა იმას, რომ ეს აუცილებლობა და საქართველოს შეიარაღებული ძალები ჩემი მეთავ ხელმძღვანელობის მხრიდან ემზადებოდა ან ერთი ან მეორე სეპარატისტული რეგიონის მიმართ, ეს არ ვიცი, თუ ამას გამოჩნდება ადამიანი, ვინც საზოგადოებას წინ დაუჯდება და ეწვის, რომ ესე იყო, მე ყველგან მას პასუხს გავცემ. საქართველოს შეიარაღებული ძალები არასდროს არ ემზადებოდა და აქ მინდა ადრეც მაქვს ეს ნათქვამი და აქ მინდა ეს განვაცხადო. არასდროს არ ემზადებოდა საქართველოს მისი ნაწილების წინააღმდეგ საქართველოს შეიარაღებული ძალები არ იწვრთნებოდა იმისთვის, რომ ისინი შესულიყვნენ, ასე ვთქვათ, სამხრეთ ოსეთის თვითგამოცხადებული რესპუბლიკის ტერიტორიაზე, სამაშაბლოს ტერიტორიაზე და აფხაზეთის ტერიტორიაზე. მაგრამ ის, რომ მისი საფრთხეებიდან გამომდინარე მიმდინარეობდა შეიარაღებული ძალების მომზადება, ამას ვადასტურებ, ესეც უნდა იყოს და დღესაც დარწმუნებული ვარ, ესია ძალიან ბევრი ოფიცერი, რომელიც ამ ომში გამოიარა, დღესაც ემსახურება ქვეყანას და იგივე კუთხით იქნება, მაგრამ ის, რომ ჩვენ ან საპირწონეთ შეიარაღებული ძალები განიხილებოდა იმისთვის, რომ ის გვემზადებიან, აი ომისთვის ან კონკრეტულ ადგილისთვის. ეს გასაგებია. მე მინდა დაგეთანხმოთ იმაში და უბრალოდ მჯერა, რომ არც ერთი ჯარისკაცი და არც ერთი ოფიცერი თქვენი დაქონდებარებული პირები არ ემზადებოდნენ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი რეგიონის წინააღმდეგ რაიმე ტიპის სამხედრო მოქმედება ეწარმოებინათ. თუმცა ჩვენ რა თქმა უნდა, სადაც საჭიროა დავსვამთ დღეს თუ შემდგომში კითხვებს, ხომ არ ემზადებოდნენ ამისთვის პოლიტიკური თანამდებობის პირები. სრულიად გასაგებია ჩვენ. შესაბამისად, ეს ორი რამ უნდა გავმიჯნოთ. თქვენ კარგად გამიგებთ, სამხედრო დიდი გამოცდილება გაქვთ, პოლიტიკური ცოტა, მაგრამ რაღაც გამოცდილება ხომ იღეთ ამასობაში, ჩვენთან ბრძოლაში. არ ვართ ჩვენ ჯაბანი მოწინააღმდეგეები პოლიტიკაში. გამოცდილებასაც მიიღებდით, გამიგებთ კარგად, რას გულისხმობ. მრავალი წლის მანძილზე, ბატონო ზაზა. ქართული ოცნების ხელისუფლებას ჭირდებოდა გამიჯვნა. აგვისტოს ომზე როცა ვსაუბრობთ, ჯარსა და პოლიტიკას შორის, იმიტომ რომ ეს ორი იყო სრულად აღრეული იმ დროს. ჩვენთვის ეს პრობლემა შეიქმნა ჰააგის სასამართლოში ჩვენი ოფიცრების ინდივიდუალურად დაცვისას, მაგრამ ჩვენ ეს პრობლემები წარმატებით გადავლახეთ, იცით თქვენ ამის შესახებ და სტრასბურგის სასამართლოშიც მუდმივად გვიწევდა სხვადასხვა ძალოვანი სტრუქტურების, პირველ რიგში ჩვენი სამხედრო შეიარაღებული ძალების წარმომადგენლების, პროკურორებისა და სხვათა დახმარებით გვეჩვენებინა, რომ პოლიტიკა არის პოლიტიკა, პოლიტიკური გადაწყვეტილებები არის პოლიტიკური გადაწყვეტილებები, ხოლო სამხედრო საქმე არის სამხედრო საქმე და ჩვენ ამის ჩვენება და დამტკიცება შევძელით, რომ ჯარი და ოფიცერი მას არანაირი ბრალი არ მიუძღოდა იმაში, რაც შესაძლოა ვინმეს უსაყვედროს. ამიტომ დაუბრუნდეთ შავი ღრუბლის თემას. თქვენ ამბობთ ამას, რომ 2007 წლიდან, რაც თქვენ შტაბის ხელმძღვანელობას ჩაუდექით სათავეში, არაფერი არ ხდებოდა ისეთი, რაც თქვენ გაფიქრებინებდათ, რაც თქვენ ღამით მშვიდად არ დაგაძინებდათ. გარდა იმისა, რომ თავდაცვა რისი თავდაცვაა, თუ არა რომ ემზადოს მაღალი ხარისხით თავდაცვისათვის, თუ საქმე გახდათ დადგა ცუდად, ხომ ასეა? მაშინ მაქვს ასეთი კითხვა. არსებობს ინფორმაცია, რომ 2007 წლის შემოდგომაზე გაიცა დავალება საველე ჰოსპიტალის ორგანიზებაზე საგურამოში. რატომ გაიცა ეს დავალება? რაიმე საფრთხის პირველი სიოვი გრძენით თუ ესეც თავდაცვის უნარიანობის ამაღლებისათვის გადადგმული ნაბიჯი იყო?
შემიძლია ვიცოდე ეს ინფორმაცია საიდან არის? ეს ინფორმაცია მივიღეთ ჩვენ ღია წყაროებიდან, ტელეეთერებიდან და რომლის სრული ანალიზი მიმდინარეობს, ამოღებული არქივები, რომელიც მაშინდელმა უმაღლესმა მთავარსარდალმა ვერ მოასწრო თუ არ გაანადგურა, თუმცა რაღაცები გაანადგურაო ამბობენ და ეს ინფორმაცია დღეს დილით მივიღეთ სამხედრო ექიმისგან, მეთაურისგან, რომელიც არის ლაშა ქოიავა. თქვენ მას პოლკოვნიკი ლაშა ქოიავა. მას მიუღია ეს დავალება და ეს ომს ნიშნავდა ესე თქვა, ხო? არა, მას ერთი წუთით ბატონო ზაზა, არა. ლაივში გადაიცემოდა ეს ხდომა, თქვენ შეგიძლიათ შემდეგ ეს იხილოთ, გადაახვიოთ. კოლეგები შემისწორებენ, მას არ უთქვამს, რომ ეს ნიშნავდა ომის დაწყებასო. კარგი, მე ავხსნი მას რით იყავით დაკავებული? თქვენ ხომ მკითხეთ, რით იყავით დაკავებული მეთქი? მასაც მკითხეთ, რით იყავით ბატონო ჩემო დაკავებული მეთქი და მანაც ქრონოლოგიურად თქვა. მან თქვა, რომ 2007 წლის გვიან შემოდგომაზე მე მივიღე ეს დავალება, ისიც კი ვკითხეთ, რომ საგურამოში რა გინდოდა, მან აგვიხსნა, რომ იმიტომ რომ ეს ასე იყო სწორი, იქ იყო ბევრი ჰექტარი ტერიტორია. დეტალები გითხრა, ბოდიში, ოდნავ გადავიღალე დღის ბოლოა და ასე მივიღეთ ეს ინფორმაცია, მაგრამ მას არ უთქვამს, თქვენ გადაახვევთ, ნახავთ თქვენ თვითონ. უბრალოდ მე მიჩნდება კითხვა, რომ რაში ჭირდება გენერალ გოგავას, პოლკოვნიკ ლაშა ქოიავას დაავალოს საველე ჰოსპიტალის მოწყობა 2007 წლის შემოდგომაზე. არით გასაგებია კითხვა, ძალიან მარტივია ამაზე პასუხი. რა მდგომარეობაში მივიღე მე შეიარაღებული ძალები, მე მგონი ახლა ამის მოყოლა ძალიან შორს აგვიყვანს რა. და ის რომ ოდესაც ამაზე საუბრობდა, ხო, მაშინ უნდა გაემახვილებია ყურადღება იმაზე და სრულად მას აქვს ამის უფლება რომ ამაზე ისაუბროს, რომ ამ დროის განმავლობაში არც თავდაცვის ჰოსპიტალი არსებობდა და მით უმეტეს შეიარაღებულ ძალებს წარმოდგენაც კი არ ქონდა ჩანასახში, რაიმე რომ მოხდეს საველე ჰოსპიტალი როგორ უნდა განმარტოთ. შეგაჩერებთ, არ გეწყინოთ, მან ასეთი რამაც თქვა, ბარემ გეტყვით, რომ მეო სპეცკავშირებიდან მგონი, სწორად მახსოვს, გადმომიყვანესო, მითხრესო, რომ მოსაწყობია საველე ჰოსპიტალი, გასაკეთებელია. იგივეს ამბობთ, მგონი თქვენ, რომ გასაკეთებელი იყო, არ არსებობდა. გასაკეთებელი იყო, შეიარაღებული ძალებს სრულად გაპარტახებული ქონდა ეს მიმართულება. და ნუ შეიარაღებული ძალები არის დანაყოფი, რომელსაც შვიდობიან პერიოდში ზუსტად უნდა ესეთი რაღაცები გამართოს, ჩაატაროს. მე ზედმეტ ბევრსაც გეტყვით, რამოდენიმეჯერ მე თვითონ ვიყავი, მინდოდა მენახა, რა დონეზე ხდებოდა ეს ყველაფერი და რავი, დასამალიც არ იქნება, აი რეალური ოპერაციებიც კი, მაგალითად ჩატარებულა ცხოველებზე. ცხოველი ალბათ მოგიხსენება, ცხოველი ხორი არის ისეთი, რომლის ორგანოების განლაგებაც კი ემთხვევა ადამიანის ორგანოების განლაგებას მუცლის ღრუში. რავი, თუ აქ ვინმე სამედიცინო ასე თქვა, წარმომადგენელი არის, ამას დაადასტურებს. ანუ ეს არის ის, რომ ჩვენ გვქვნით დანაყოფს, რომელიც მიწასთანაა გასწორებული. ასე შევქმნით ჩვენ დანაყოფები, ასე თქვა, საინჟინრო დანაყოფები და ბევრი რაც არ იყო თავდანაში, რა შეიარაღებულ ძალებში. და მე უბრალოდ სირცხვილია ჩემი მხრიდან ამაზე ლაპარაკი, იმ ნაკლოვანებებზე ლაპარაკი, როცა ადამიანები აკეთებენ იმას, რომ აი მაგალითად რატო იყიდა გენერალმა გოგავამ კავშირგაბმულობის სისტემები. ომი რო დაიწყება, მეორე დღეს უნდა შეუკვეთოთ. ომი რო დაიწყება, მეორე დღეს უნდა შეუკვეთოთ საველე ჰოსპიტალი ვარჯიში, არ უნდა ჩავატაროთ. აი უბრალოდ თქვენთან არანაირი ის არა მაქვს, უბრალოდ ესეთ სახის მეთაურებს თან ადამიანი იძახის, რომ სპეცკავშირებიდან გადმომიყვანესო, მაგრამ იმას კი არ იძახის, ვინ გადაიყვანა იმ სპეცკავშირებში სამედიცინო გამოცდილებით ადამიანს. ბატონო ზაზა, მომისმინეთ, თქვენ ხო იცით, რომ თქვენ სამხრეები ახსენეთ და აქ არავის არ გვეშლება სამხრეების მაღალი პატივისცემა. ამიტომ ამ სამხრეებს გიდასტურებთ პატივისცემას. ნუ აღელდებით. ჩვენ არ გიწევთ პაექრობაში პოლკოვნიკთან. თქვენვე ნახავთ ვიდეოს და მე დარწმუნებული ვარ, რომ იქ ვერაფერს ვერ ნახავთ ისეც, მაგრამ ეს არის ჩემი საქმე.
ჩვენი საქმე არის სხვა რაღაცა. თქვენ ბრძანეთ რომ 2006 წლიდან ხომ შემისწორეთ. 2007-ში კი არა, 2006-დან ვიყავი რეალურადო და 7-ში უბრალოდ გადმოვინიშნეო მე ჩემ სამოქალაქო ენაზე ვსაუბრობ. დასახელება შეიცვალა, კი ბატონო, ეს დავარქოთ. 2000 მე მიჩნდება კითხვა. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მე ვარ სამოქალაქო პირი და მე მაქვს ვალდებულებაც მაქვს, არამც თუ უფლება, რომ მქონდეს პოლიტიკური ხელისუფლების იმედი. მით უმეტეს მქონდეს სამხედრო ხელისუფლების იმედი, ხო? და გეკითხებით, რატომ რო გქონდა თქვენი იმედი, ამიტომ გეკითხებით. 2006 წელს მე მგონი არ არსებობს ეგეთი. აბატია. სამხედრო ძალების იმედი. დავარქვეთ, არ გამოვა. დაწერი არ გამოვა. ხელმძღვანელობა. კი ბატონო. სამხედრო ხელმძღვანელობის იმედი. გქონდა ჩვენ ეს იმედი და ამიტომ გეკითხებით. 2006 წლიდან რატომ არ დაიწყეთ ამის შექმნა და რატომ გაგვახსენდა ეს 2007 წლის ნოემბერში? კი პასუხებთ. როდესაც მივედი შესაძლებლობა მომეცა იმისა, რომ გარდა ძალიან ბევრი რუტინული საქმის რაც იყო გასაკეთებელი, აი დადგა ჯერი იმისა, რომ კი ბატონო, ასე ბრძანეთ, რატომ მივიდოთ? კი ბატონო. შესაბამისად, არავითარი ესე იგი რომ შევაჯამოთ რაიმე საფრთხის განცდა, რომ შეიძლება რამე მოხდეს 2006 და 7 წლებში თქვენ არ გაქვთ. ვართ მშვიდად. კი ბატონო. ხო, თუ მაგას სიმშვიდე ქვია, იმიტომ რომ მოკლედ ერთ რამეზე შევთანხმდეთ. შეიარაღებულ ძალებს თუ არ აყავს მოწინააღმდეგე, ის ქმნის ჰიპოთეტურ მოწინააღმდეგეს, რომ რაღაცით მოტივირებული ყავდეს ჯარი. თავდაცვის უნარიანობის ამაღლებაზე ზრუნავდით, გასაგებია, მე ვამბობ. უბრალოდ მინდა რომ ეს ვარ, ამისთვის ეს ყველაფერი გასაგებია. და ამის შემდეგ დგება 2008 წელი. ჩვენთან აქ ბრძანდებოდა გრიგოლ ვაშაძე გუშინ და მას გავესაუბრეთ, არ ვიცი უსმინეთ თუ არა. 2008 წლის თებერვალში, 21 თებერვალს უმაღლესი მთავარსარდალიო ბრძანებს ბატონი გრიგოლი ხვდება პუტინს და იქ როგორც ბატონი გრიგოლი ბრძანებს, რომელიც ესწრებოდა ამ შეხვედრას, პუტინი ეუბნება საქართველოს პრეზიდენტს, რომ როგორც ბატონი გრიგოლი ამბობს, რომ ჩვენ, ასე ვთქვათ, ამერიკელებს აუცილებლად ვუპასუხებთ კოსოვოს გამო, ვუპასუხებთ თქვენს მაგალითზე, თქვენ არაფერ შუაში არ ახართ, მაგრამ თქვენი ბიოგრაფიის ბრალია ეს ყველაფერიო, რომ ჩვენ გეოგრაფია რო ეთქვა ჯობია. ბიოგრაფია თქვა. მან ბიოგრაფია. უფრო გეოგრაფიის ბრალია ვიდრე ბიოგრაფია. გეოგრაფიაც ბევრ შუაშია ჩვენს ბევრ უბედურებაში ისტორიულად, მაგრამ მე თუ ყურში კარგად მესმის, მან თქვა ბიოგრაფია, მაგრამ ეს არ არის მნიშვნელოვანი. მნიშვნელოვანი არის ის, რომ 21 თებერვალს საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ბატონი გრიგოლ ვაშაძე ესწრება ამ საუბარს. ახლა მე არ ვიცი რა ტიპის სიტყვები შეიძლება გამოიყენოს რუსეთის ფედერაციის პირველმა პირმა კიდევ მეტი, რომ საქართველოს პრეზიდენტს გაუჩნდეს საფრთხის განცდა. თუ ეს ყველაფერი ასე იყო და ჩვენ არ აგვაქვს ეჭვის შეტანის საფუძველი ბატონი გრიგოლის განცხადებაში. ამის შემდეგ მაინც თუ თქვენ პრეზიდენტისადმი დაქვემდებარებულ, იერარქიულად დაქვემდებარებულ პირს, იმიტომ რომ ის იმავდროულად არის უმაღლესი მთავარსარდალი, თუ ჩამოვიდა, როგორც ვამბობთ ხოლმე თათბირებზე, ეს ინფორმაცია თქვენამდე, რომ ბატონო ზაზა, ბატონო გენერალო, საფრთხე გაჩნდა. იყო ასეთი. თებერვალ-მარტში მაინც 2008 წლის. არა, ის რომ კონკრეტული მითითება ყოფილიყო, არა. მაგრამ ის რომ საფრთხე არსებობდა,
ჩვენთვის ცნობილი იყო ავარიანტი. თქვენ იცით რომ შეიარაღებული ძალების სამშვიდობო ბატალიონი იყო ჩართული ამ სამხრივ იგმაში, რომელიც ფორმატითაც იყო სამშვიდობო სამაჩაბლოს რეგიონში და აფხაზეთში. რაც შეეხებოდა კონფლიქტის ხაზთან უშუალოდ შეხებაში პასუხისგებელი იყო შინაგან საქმეთა სამინისტრო. მაგრამ ჩვენი ერთი ბატალიონი, სამშვიდობო ბატალიონი შედიოდა იმ სამხრივი შეთანხმების სამშვიდობო ძალებში, რომელსაც ბოლოს გენერალი ულახმეტოვი ეთაურობდა. მაგრამ შიდა ინფორმაციების, რაც ჩვენი ხიდან ინფორმაციები მოგდიოდა, რაც იყო ხშირად იყო, ასე ვთქვათ, დაძაბულობა, ესკალაციები და მე შემიძლია ამაზე ვილაპარაკო, მაგრამ უფრო კომპეტენტური ადამიანი ჩემს მერე იქნება აქ დაკითხვაზე და აი ნებისმიერი, ასე ვთქვათ, კომისიის დასკვნის რომელ დღეს, რომელიც ხშირ რა მოხდა, როგორ მოხდა, კომისიამ როგორ დააუქმა, ის ასე ვთქვათ, სრული ზიზუსტით გადმოგცემთ ამას. ინფორმაცია, ეს ინფორმაცია რომ იქ, ასე ვთქვათ, დრო და დრო სიტუაცია იძაბებოდა, კონტროლიდან გამოდიოდა. გაგაწყვეტინებთ, მაპატიეთ, არ არის ეს კარგი საქციელი, როცა თქვენაირი ადამიანის პირისპირ არის სამოქალაქო პირი, მაგრამ გავთავხედდებით და გავაჩერებთ. ამას არ გეკითხებით. ბატონ სოზარ სუბარს აქ ასევე გენერალი მიმშვენებს მარცხნივ ბატონი ტაბატაძე, აქ არის ცნობილი იურისტები, სახელმწიფო მოღვაწეები, აგერ არის ბატონი გურამი და სოზარ სუბარი დიდხანს დამსახურებია. და მეც რაღაცა ვიცი. ის რომ მუდმივად იყო სპორადული შემოტევები, დაძაბულობა, ამას ნუ აგვიხსნით, ეს ვიცით, მაგრამ ახალგაზრდებისთვის ხშირად გავიმეოროთ, გეთანხმებით. მე სხვა რაღაცა გკითხეთ. ნახეთ, ბატონი გრიგოლი ამბობს, მე იქ ვიყავი და პუტინმა სააკაშვილს უთხრა, ჩვენ იმათ ამერიკელებს ვუპასუხებთ. ეს თქვენი ბრალი არ გეწყინოსო, დაახლოებით ესეთი რაღაცა უთხრაო. ვუპასუხებთ. ეხლა ღმერთმა დამიფაროს და მე რომ ყოფილიყავი სააკაშვილი, არამც თუ ჩამოსვლას დაველოდებოდი, არამედ გამოსული არ ვიქნებოდი იმ შეხვედრიდან, როდესაც პირველ რიგში თქვენ დაგიკავშირდებოდით და გეტყოდით, რომ რაც შეიძლება ითქვას იმ საშუალებით, რითაც დაგიკავშირდებოდით, რომ ესა და ეს ნაბიჯებია გადასადგმელი და ჩამოდივარ და უნდა დავიგეგმოთ, რომ საფრთხეებია რეალიზებული თითქმის და ბოდიში ავიცილოთ თავიდან. იყო ასეთი? არა. მადლობა. შემდეგი შეკითხვა. საზოგადოებასაც და თქვენს ბოდიში უნდა მოგიხადოთ ყველამ 10 საათიდან გადავმოვლათ, აგვზივართ, ეს არავის ბრალი არ არის, მაგრამ თუ შეგვეტყო ცოტა დაღლა. ამის შემდეგ მიმდინარეობს, ეს ვთქვათ, მარტი, აპრილი, მაისი და დგება ეს ავადსახსენებელი ზაფხული. ხდება უცნაური რამ, ბატონო ზაზა და თქვენ ხო არ იცით რატომ მოხდა. ღია წყაროებში მაშინაც და ახლაც ხელმისაწვდომია, რომ უმაღლესი მთავარსარდალი თუ არ მეშლება ივლისის თვეში გაემგზავრა იტალიაში. შესაძლოა აგვისტოს დასაწყისიც ყოფილიყო, თუ არ ვცდები ბალნეოლოგიურ პროცედურებზე. ეს რომ არა სული სურათი, რაც გარშემო კიდევ ხდებოდა, მიანიშნებს იმაზე, რომ უმაღლესი მთავარსარდალი არის მშვიდად კი არა, დაახლოებით ნირვანასთან მიახლოებულ მდგომარეობაში იმყოფება, იმდენად მშვიდად არის. გახსოვთ თქვენ ეს, რომ ის გაემგზავრა, დატოვა ქვეყანა? არა. ასევე არსებობს ინფორმაცია, რომ თვით თავდაცვის მინისტრიც კი, ბატონი კეზერაშვილი, გასული იყო ქვეყნიდან და თუ არ ვცდები 7 აგვისტოს დაბრუნდა, თუ 6 აგვისტოს, ასეა? არა. არ მაგ დროს ქვეყანაში იყო. ბატონო? ქვეყანაში იყო და თუ არ იყო გასული.
არ იყო წინარე პერიოდში 5-6. წინარე პერიოდში შეიძლება მანამდე ყოფილიყო. მაგრამ 7-ში თბილისში იყო. კი. 7-ში თბილისში იყო. მადლობა. კარგი, არიცით ეს რატომ ხდება. ასევე მოსახლეობა ადგილზე არ ნერვიულობს. მესმის რომ იმ დროს თქვენ და თქვენი დანაყოფები იქ არ ახართ, მაგრამ თქვენ ხართ გაერთიანებული შტაბების ხელმძღვანელი და დარწმუნებული ვარ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სისტემისგან, რომელიც გარშემო საკონფლიქტო კონფლიქტის არეალში პირველ ხაზზე პირობითად ვიტყვი იყო და ფლობდა ინფორმაციას, მათგან მაინც გეცოდინებოდა ჩფოთავს მოსახლეობა თუ არ ჩფოთავს. მოსახლეობა საევაკუაციოს და გასაქცევს ამ დროს იქ ვერაფერს ვერ ხედავს, ხო სწორად ვიცით? არა მარტო მოსახლეობა. კიდევ? სტრუქტურებიც კი ვერ ხედავენ. სტრუქტურებიც კი ვერ ხედავენ, კი ბატონო. თუმცა ივლისის ბოლოს უკვე დავესესხები ბატონ გრიგოლ ვაშაძეს და ასევე დავესესხები არაერთ ტელეინტერვიუს მაშინდელი ხელისუფლების მაღალი თანამდებობის პირებისა, რომლებიც დღესაც ხელმისაწვდომია, ან ივლისის ბოლოს, მინიმუმ ივლისის ბოლოს, ან 4 აგვისტოს უკვე ღიად ამბობენ, რომ საფრთხეში ვართ, ოღონდ ამას ამბობენ პოლიტიკური თანამდებობის პირები. ყველაზე ადრე 4 აგვისტოს. თქვენ ამ დროს გაქვთ თუ არა საფრთხის იმავე ხარისხის განცდა, რაც მათ. ეს შემიძლია გითხრათ 1 აგვისტოდან დაიწყო. 1 აგვისტოდან. ეს არის ავნევინულის მიმართულება. დიახ. სადაც დაიწყეს როგორც ამ სოფლის, ამ ქართული სოფლის დაბომბვა, ესკალაცია და პლუს ამას შემდეგ მოყვა უკვე ჩვენი სამშვიდობო პუნქტების დაბომბვა და მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის ერთიანი სისტემის ჯაჭვის შემადგენელი, ჩვენი სამშვიდობო და იმათი არ არსებობს, ეს არის ერთიანი სამშვიდობო ძალები, რომელიც არის სამხრივი შეთანხმებით, სადაც შედიოდა ერთი რუსული, ერთი სამხრეთ ოსური ბატალიონი და ქართული ბატალიონი. ჩვენი პოზიციები პირწმინდად გაასწორეს მიწასთან. რასაც მოყვა უკვე 6-ში ჩვენი ორი ჯარისკაცის დაბომბვა ერთ-ერთ ბოსზე. რომელ რიცხვში იყო ეს ორი ჯარისკაცის დაბომბვა? ეს 6-ში იყო. 6-ში. პირველიდან დაიწყო სამშვიდობოების, იმ სამშვიდობოების, რომლების შემადგენლობაზეც ყველაზე პასუხისგებლობა ჰქონდა რუსეთის ფედერაციის წარმომადგენლებს. კი ბატონო. 1 აგვისტოდან გენერალი გუგავა, ესე იგი ბატონი ვაშაძე ივლისის ბოლო დღეებში გრძნობს ამ საფრთხეს. მიუხედავად იმისა, რომ 21 თებერვალს უკვე თქვა, რომ ესე გითხრა პირდაპირ, თქვენ 1 აგვისტოდან გრძნობთ ამ საფრთხეს უკვე და ტელეინტერვიუებში ეს საფრთხე დადასტურებულად უკვე იგრძნობა მინიმუმ ყველაზე გვიან 4 აგვისტოს. კარგი, ეს დადგენილ ფაქტად. აქვე მინდა გითხრათ, რომ მე ამ საკითხზე არ მიგვავიწყდეს ეს. დიახ. თითქმის თანაზომადი სახის პროვოკაცია მანამდეც რამოდენიმე ჯერ განხორციელდა და ჩვენ მოვახერხეთ ამ პროვოკაციის თავიდან აცილება. რომელ წელს? ეს 7-შიც იყო და 6-შიც. აი, მამუკა რო იქნება ყურაშვილი გითხეთ და მამუკა 2006-ში. 6-ში და 7-შიც. ან თითქმის თანაზომადი. და ყოველთვის ვცდილობდით, რომ აი კონფლიქტის ხაზის ირგვლივ ხო, საერთაშორისო ორგანიზაციები, რომლებიც იყო, ყველა ჩემს საწინააღმდეგოდ ყველა აყენებს ამ ასე ვთქვათ ასე რა ქვია მოთხოვნას, რომ რატო არ იყო ეს ყველაფერი ფორტიფიკაციულად გამართული და ეს ყველა. ერთი ბარის ნიშაბის პირიც კი სადმე ამოგვეთხარა, საერთაშორისო ორგანიზაციები ამაზე, ნუ აი მთელ მასა ნაშვებოდნენ, რომ თავდაცვის სამინისტრო რაღაც მოქმედებაში მოვიდა იქ. ამიტომ ყველანაირად იმისთვის, რომ აქედან მხრიდან სამხედრო ესკალაციის არანაირი საფრთხე და ნიშნები არ ყოფილიყო, ამისთვის ყველაფერს აკეთებდა შეიარაღებული ძალები. ეს მოცემულობა იყო იქ ყოველთვის, მაგრამ ის რომ იქ ესეთი სახის ესკალაცია სხვა დროსაც იყო, ბევრჯერ აგვიცილებია ეს თავიდან, მეცაც გეტყვით, ხშირად ყოფილა შემთხვევა, რომ დაჭრილი ყოლია, დაკავშირებია ჩვენი მეთაური სამშვიდობო ძალების მეთაურს, გაუკეთებიათ იმ რაღაც მონაკვეთის კორიდორი, გადაურჩენიათ ადამიანი.
პირველი ნიშნები იყო, სადაც უკვე კავშირები გაწყვიტეს, ერთ-ერთი ამ რიგითებიდან დაჭრილი იყო და ისეთი ცვალებადი ინფორმაცია მოვდიოდა, რომ აი ძალიან ცუდად არის, გარდაიცვალა, არა ისეთ და არ მოუწეს იმ დღეს ამის საშუალება. ანუ მე მითომ ვიძახი, რომ ესეთი სახის ესკალაციები ყოფილა იქ, მაგრამ ჩვენ ამას თვალს ვარცმევდით, იმითი რომ ეს არ გადაზრდილიყო იმაში, რაშიც შემდეგ 2008 წელს გადაიზარდა. ეს მინდა რომ იცოდეთ ინფორმაცია. ესე იგი, რო შევაჯამოთ, რაც თქვენ ბრძანეთ. თქვენ იმ პოზიციას მიყვებით, რაც ჩემი აზრით სწორი პოზიცია, რომ იმ ვითარებიდან, შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე და იმ თუნდაც სამართლებრივი შეთანხმებებიდან გამომდინარე, რაც მოწინააღმდეგე მხარეებს შორის 90-იანი წლებიდან იდებოდა, სამხედრო პირს, რომ თუნდაც ჩქამი ყოფილიყო პატარა, ამას მოყვებოდა ძალიან დიდი რეაქცია უარყოფითი და ამიტომ თქვენ ამბობთ, რომ გამორიცხულიც კი იყო, რომ თქვენ რაღაცა ნაბიჯი გადაგედგათ და თუ კი რამე ხდებოდა მოწინააღმდეგის მხრიდან, ამას ამბობთ. თქვენ შტაბის ხომ არ ხელმძღვანელობდით, როდესაც 2006 წლის ზაფხული იყო მგონი, როდესაც ჩვენი მძიმე ტექნიკა შევიდა კოდორის ხეობაში. არა. მე შტაბს ხელმძღვანელობდი 2006 წლის ნოემბრიდან. ნოემბრიდან, გასაგები. გავაგრძელოთ თქვენი ნებართვით, ესე იგი დადგა 6 აგვისტო, 2 ქართველი ჯარისკაცი სამშვიდობო. კოდორის ხეობაში მე იმ ოპერაციაში მონაწილეობდი, მაგრამ იქ არანაირი მძიმე ტექნიკა არ შესულა. ეს შეუძლია ყველამ გადაამოწმოს. კარგი, ამაზეც ვისაუბროთ მაშინ ბატონო. მძიმე ტექნიკაში თუ ითვლება მუხლუხიანი გამწეს სატრანსპორტო საშუალება, ეგრეთ წოდებული MTLB, კი ბატონო, მაშინ იმ ადამიანებს შეუძლია თქვა, რომ იქ მძიმე ტექნიკა იყო. ტრანსპორტია, რომელსაც უნდა კარგი, კოდორს მე მგონი ბერე დაუბრუნდეთ, ფანოსთან რამ თემაზე გნებოდათ. მონადირის გაუქმებასთან დაკავშირებით ბრძანება ვის მიერ იქნა მიღებული, თქვენ რა პოზიციაში იყავით? კარგი, კოდორს დაუბრუნდეთ, ეს ჩვენი ოკუპირებული ტერიტორია და რა თქმა უნდა ვერ განიხილება ცხინვალის რეგიონისგან დამოუკიდებლად. 6 აგვისტოა, 2 ჯარისკაცი სამშვიდობო ძალებიდან დაღუპულია ქართველი. დგება 7 აგვისტო. 7 აგვისტოს ან 6 აგვისტოს თუ გქონდათ თქვენ უმაღლეს მთავარსარდალთან შეხვედრა? არა, პირადად არა. პირადად არა. თუ გქონდა თქვენს მინისტრს შეხვედრა, რის მერეც დავალებები მიიღეთ? მინისტრს შეიძლება ქონდა შეხვედრა, მაგრამ რაიმე კონკრეტული დავალება ანუ მიხეილ სააკაშვილი თქვენ არც 6-ში და არც 7-ში არ გინახავთ? არა. არც 8 აგვისტოს? 8-ში კი. 8-ში, კარგი. 8 აგვისტომდე სანამ რამოდენიმეჯერ მინიმუმ. აი მივალთ 8 აგვისტომდე. 6-ში და 7-ში თქვენ ის არ გინახავთ, მაგრამ თუ დაგიკავშირდათ ან თქვენ თუ დაუკავშირდით 6-ში ან 7-ში. 7-ში ეს არის 23 და 45. 23 და საღამოს დაგიკავშირდათ. მაშინ სანამ მივალთ საღამომდე მინისტრთან თუ გქონდათ შეხვედრა 7-ში ან 6-ში? მინისტრთან თითქმის ყოველდღიურად. კარგი. აბა რო გვიამბოთ თუ შეიძლება 6 აგვისტოს და 7 აგვისტოს ქრონოლოგიურად და თანმიმდევრობით რა შეხვედრა იყო ბატონ კეზერაშვილთან, რა საუბარი გაიმართა და ამ შეხვედრებს თუ ესწრებოდა კიდევ სხვა რომელიმე პირი? კი, წესით ზუსტად ვერ გავიხსენებ ახლა, მაგრამ დღის განმავლობაში არ იყო შემთხვევა, რომ მე რამოდენიმეჯერ არ შეხვედრობ. არა მარტო 6-ში და 7-ში, ისედაც რა. ანუ 6-ში თუ არ ვცდები, ან 6-ში, ან 7-ში იყო შეხვედრა, სადაც სხვა სამხედრო პირებიც ესწრებოდა. საჩი დგას შეხვედრა, ხო არ გახსოვთ თქვენთან შტაბში? არა, ჩვენთან არა. მოგეხსენებათ იმ ეზოში 2 შენობა, ერთი იყო გაერთიანებული შტაბი, მეორეში თავდაცვის ხშირად იყო ისე რომ ვთქვათ, ჩვენთან გადმოდიოდა და ჩვენ დარბაზში ხდებოდა, იყო თავდაცვის სამინისტრო შენობაში. 7-ში.
7 ან 6-ია, მაგრამ ესეთი ფართო შეხვედრა. აი რა ფართო შეხვედრა გვაინტერესებს სწორედ. დღის რა პერიოდია ეს? ღამეა, შუადღეა? დილაუთენია, რომელი? არა, არანაირი დილაუთენი არ არის, უფრო ალბათ შუადღე გადასული თუ გადასული. კარგი და რომ გვიამბოთ ვინ ესწრება, რა საუბარი გაიმართა და თუ მიიღეთ იქ რაიმე გადაწყვეტილება. არანაირი გადაწყვეტილება იქ. ვინ ესწრება ამ შეხვედრას? ნუ შტაბის წარმომადგენლები, შეიძლება ყოფილიყო როგორც სახმელეთო ჯარების სარდალი, ჯეის წარმომადგენლები, ანუ ეს არის ჩერებული ძალების დეპარტამენტები, J1-დან J7-ის შატყით, მაშინ ჯერ კიდე 8 არ იყო შექმნილი. შეიძლება ყოფილიყო J3, J6, იმიტომ რომ ხშირად ოდესაც გაფართოებული შეხვედრას ვატარებდით, პრაქტიკულად შტაბის ყველა წარმომადგენელი. და მინის მიყავდა ეს თათბირი თუ თქვენ? ეხლა უყურეთ ამ თათბირის ასე ვთქვათ, როგორ მიდის. ხშირად იყო რომ მოსმენას მაგალითად თავდაცვის მინისტრის ეს არის მოსმენა და ნუ ყოფილა შემთხვევა რომ მასთან ერთად დაგვიწყია თათბირი, ნუ მას გარკვეული ინფორმაცია მიუღია და შემდეგ ჩვენ სამხედროს გაგვიძლებია ეს. ამ შემთხვევაში როგორ იყო? იქ რაიმე დავალებები რომ თუ არის ადამიანი ძახის რომ იქ რაიმე დავალებები გაიცა მინისტრის მხრიდან ან რაღაცა მოვიდა პოლიტიკური ხო მესმის რომ პოლიტიკური ხელმძღვანელობა თავდაცვის სამინისტრო და შერეღებული ძალები. ეგეთი რამე არ ყოფილა. ესე იგი ამ შეხვედრას თქვენი ასევე თქმა ის რაც მიმდინარეობს ამ წუთში უკვე ეს განიხილება რა მდგომარეობა უბრალოდ იმიტომ რომ დაღუპული ყავს ორი ჯარისკაცი დაღუპული ყავს ეს მდგომარეობა იქ განიხილება. ესე იგი სავარაუდოდ ეს შეხვედრა 7-ია ჩატარებული, ვინაიდან ორი ჯარისკაცი 6-ში დაიღუპა. ხო, ნუ მაგრამ ესეთ შეხვედრა იყო. კი ბატონო. ყოველ შემთხვევაში ორი ჯარისკაცის დაღუპვის შემდეგ ხდება ეს შეხვედრა. ბატონი მინისტრი თავდაცვის დავით კეზერაშვილი თქვენ ბატონი ყურაშვილი ესწრება ამ შეხვედრას. შეიძლება ყურაშვილი არ იყოს ამ შეხვედრაზე, შეიძლება. არ გახსოვთ. იმიტომ რომ არ მახსოვს, იმიტომ რომ ზუსტად აი სამშვიდობოების მას ინციდენტს ეხება ეს ყველაფერი, არა გამორიცხული რომ ყურაშვილი არ იყოს ამ შეხვედრაზე, უშუალოდ იყოს კონფლიქტის ზონაში. ბატონი ვანო მერაბიშვილი ამ შეხვედრაზე არა. სხვა შეხვედრაზე? ყოფილა შემთხვევა მოსულა და საუბარი 7-ში შეხვედრაზე, ან 8-ში შეხვედრაზე თუ ყოფილა თქვენ იმ შეხვედრაზე, სადაც თქვენ იყავით? 8-ში უკვე ეს შეხვედრა არის გორში. გორში არის ეს შეხვედრა პოლიციის შენობაში, მე შეხვედრა. მივალთ იქამდე. უზნაძის ქუჩაზე ვართ ჯერ. ესე იგი, თავდაცვის სამინისტროში გადახვედით თქვენ და იქ არიან მარტო სამხედრო პირები და თავდაცვის წარმომადგენლები და მინისტრი ბრძანდება. მეტი არავინ, გარეშე პირი იქ არ არის. და უბრალოდ ბოდიში ამ სიტყვისთვის, მაგრამ ასე ვიტყვი, უბრალოდ განიხილეთ შექმნილი ვითარება და გადაწყვეტილებები არ მიგიღიათ. ვისი მოსმენა იყო, როგორც თქვენ ბრძანეთ? ამ კონკრეტული ძირითადად ამ კონკრეტული ფაქტის ირგვლივ და ნებისმიერი პირი, ვისაც სურდა ამბობდა, რასაც ფიქრობდა. რა თქმა უნდა. გასაგებია. და როგორ შეფასდა ვითარება, რომ ეს არის უკვე ძალიან დიდი საფრთხის შემცველი თუ როგორ დაიშალეთ, ასე ვთქვათ. ვითარების შეფასება ეს არის, რომ ესკალაცია ფაქტია. ეს თქვით, რომ ესკალაცია. რაღაცნაირად ამას უნდა, ასე ვთქვათ, მოთმინებით უპასუხოთ. ვუპასუხოთო მოთმინებით. მოთმინებით. ანუ პასუხი უნდა იყოს მოთმინება. იქ რაიმე ტიპის მოქმედებაზე გადასვლაზე საუბარი არ ყოფილა. ასე ჩაიარა 7-ის დღემ, სანამ დაღამდა. და 12-ს რომ აკლია წუთები, გირეკავთ უმაღლესი მთავარსარდალი თქვენ. და რას გეუბნებათ? რომ მიიღეთ ზომები, ჩაახშოთ საცეცხლე წერტილები, საიდანაც მოდის ცეცხლი ქართულ დასახლებაზე და სამშვიდობო ძალების წერტილებზე. ეს უკვე არ არის მარტო მიმართულება ნული დავნევი, ეს არის არაბუკი ქვემოთ არის ვანათი, ბელოთი და შესასვლელი რვა იმიდან რა ქვია ერედვიდან
მაგის მარცხენა მხარეა ზემოთ, სადაც ჩვენ გვაქვს სამშვიდობო, რა ქვია, პოსტი, ქართული სამშვიდობო პოსტი. ქვემოთ ერედვის გასასვლელში ვანაცის შესასვლელთან ჰქონდათ რუსებს, ზემოთ ჩვენ გვქონდა. ეგ უკვე გააფართოვეს, ასე ვთქვათ, არეალი ამ იმედის. და როდესაც თქვენ უზნაძის ქუჩაზე სამინისტროში შეხვდით, იქ ამ დროს ეს არეალი გაფართოებული ჯერ არ არის? არაბუკი არ იყო გაფართოებული. ესე იგი, თქვენ შეიკრიბეთ პროფესიონალები და სამხრეებიანმა გამოცდილების მქონე პირებმა გადაწყვიტეთ, რომ გაქვთ რა ის ინფორმაციები, რაც გაქვთ, მაინც იმ მომენტში ჯობს მოთმინებით ყოფნა იმ ეტაპზე. თუმცა საღამოს გირეკავთ უმაღლესი მთავარსარდალი და გეუბნებათ, რომ ჩაახშეთ მოწინააღმდეგის ცეცხლი. საცეცხლე წერტილი. რითი უნდა ჩაახშოთ, ცეცხლი თუ არა ცეცხლით? სწორად მიხვდი. ანუ მოგცათ ბრძანება, სხვა არაფერი ქვია, რომ გახსენით ცეცხლი. ეს არის 23 და 45. 15 წუთი აკლია. 12 საათს 7 აგვისტოა. მიმართულება თუ გითხრათ, რა მიმართულებით გახსენით ცეცხლი? მიმართულება უკვე ეს ჩვენი გადასაწყვეტია. თქვენი გადასაწყვეტია. აღმოვაჩინოთ საცეცხლე ადგილები და უპასუხოთ იქ. თქვენ უკვე დაკავდით საქმით, აღმოაჩინეთ საცეცხლე ადგილები და თქვენ გაეცით ბრძანება, რომ ჩავახშოთ ცეცხლი. რა წერტილები აღმოაჩინეთ და რომლის ჩაქრობას შეეცადეთ? ეს არის პირდაპირ თუ შევხედავთ აქედან მარცხენა მიმართულება, ავნევიდან ულის უკან პოზიციები, საიდანაც სეპარატისტული კი არა, უკვე რუსული მერე დასტურდება ეს ყველანაირად, ჩვენ სიღრმისეულად გავიარეთ ეს თქვენთან ერთად და ბატონ გოჩასთან და ბექასთან ერთად მგონი გახსოვთ ეს უკვე რუსული დანაყოფების ზარი აკრძალული, ანუ იქ არის ესეთი რაღაცა სამშვიდობო არეალში არის დასაშვები იარაღი და აკრძალული იარაღი, ანუ კალიბრაციით. ანუ ეს უკვე აკრძალული იარაღია, რომლითაც იბომბება, რომელიც არ უნდა იყოს საერთოდ ამ ასე ვთქვათ კონფლიქტის და ეს არის ჰააგის სასამართლოს მასალებში. ესე იგი, თქვენ ეს დაადგინეთ, მხოლოდ ერთი ადგილი? საცეცხლე პასუხი ეგ იყო, არა. რამოდენიმე ადგილი. რამოდენი. მაგრამ პირველი ეს იყო. დიახ. შემდგომი თუ მხოლოდ ეს იყო და არა, შემდგომი უკვე რვათენდება და უკვე მივდივართ ესკალაციამდე, თუმცა თუ აქ გვინდათ ეს ასე ვთქვათ, აქ ეს ნაწილი აქ ჩავრთოთ და თუ გინდათ მერე განვავრცოთ, იმიტომ რომ იქ რაღაც დონეზე გასაგებია. ანუ ცეცხლის ჩახშობის დროს თქვენ ერთზე მეტი წერტილი გქონდათ, ასე ვთქვათ. ჯამში რამდენი ხომ ვერ გვეტყვით? ზუსტად არ მახსოვს, მაგრამ ერთზე მეტი, კი ბატონო. და ეს ჩახშობის ოპერაცია რომელ საათზე დაასრულეთ და ჩაახშეთ თუ არა წარმატებით? ჩახშობის ოპერაცია პრაქტიკულად არ დასრულდა. არ დასრულდა. ეს დასრულდა 5 დღის მერე. 5 დღის მერე, გასაგებია. სარაბუკი ახსენეთ და აქ ჩაგეკითხებით. სარაბუკში თქვენი ბრძანებით შევიდა სახმელეთო